სიტუაცია რომ ეძღეს არ შექმნილი ხო დავუშვათ ურთიერთობა პრეზიდენტს პრემიერსა და პარლამენტ შორის შესაძლოა ამ ეტაპისთვის გარკვეულ პრობლემებს ქმნის ქვეყნის სწრაფი განვითარებისათვის მაგრამ მეორე მხრივ თუ დაუკვირდებით სიტუაცია შემდეგნაირად ეს გაცილებით მეტ შეცდომას აგვაცილებს თავიდან რაც შემდგომში უარესად აისახება ქვეყანას. შეიძლება გარკვეული აღწყვეტილებები, რომელიც რაც რეალურად იყო ხოლმე, ხო, როდესაც პრეზიდენტი და პარლამენტი ერთ ხმაში წყვეტდა ხოლმე კანონებს, არა აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერი კანონი ძალიან სწრაფად გადიოდა, ამ შემთხვევაში გვიწვნევიან ხოლმე ამ სწრაფად გასული კანონის მერე უარყოფითი მხარეები და ამას შეუქმნია პრობლემა. დემოკრატიული პროცესის ასე თამაშობანას უფრო გავს დღევანდელი პრეზიდენტისა და პრემიერ-მინისტრის ასეთი ურთიერთობა და უმრავლესობის ზოგადად და პრეზიდენტის ასეთი დამოკიდებულება საერთოდ, როდესაც გუნდი მოდის ქვეყნის სათავეში, წინა საარჩევნო აკეთებს ასეთ თამამ განცხადებებს, რა თქმა უნდა, ეს შემდეგ უკვე ასხვისგებელი უნდა იყოს ყველაფერზე და დღეს რაღაცა ის სასაცილო ვითარებაში გადავდივართ პრეზიდენტისა და პრემიერ-მინისტრის და პარლამენტის უმრავლესობის ურთიერთობას როცა ვაკვირდებით. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ცუდი, იმდენად რამდენადაც ერთიანი არ არის რა. ერთი მხრივ კარგია, რომ ესენი მაინც ასე თუ ისე აბალანსებენ და ჭეშმარიტების უფრო მეტი ის არის, მაგრამ აქ უკვე მე მგონი უფრო სხვა რამესთან აგვაქვს რა საქმე, აქ არის ალბათ იმასთან საქმე, რომ თვითონ გუნდში მოხდა განხეთქილება და მე ვფიქრობ საერთოდ პრეზიდენტის ინსტიტუტის დამცირება უნდა მთავრობას. ქვეყნის დემოკრატიისათვის საჭირო არის ბრძოლა და არა კეკლუცობა საზღვარგა, ანუ ევროპის და ამერიკის წინაშე. ჩვენი პრეზიდენტის ქმედება სხვა არაფერია თუ არა კეკლუცობა საერთაშორისო ორგანიზაციების წინაშე, რომ ის თურმე ვეტოს ადებს, იქ სადაც იცის, რომ ვეტო ვერაზროს ვერ გავა და სხვა ქმედით ღონისძიებას აღარ ღებულობს, ვეტო თქვა და დაამთავრა. ის არის ქვეყნის პირველი პირი. ღარიბაშვილი არავის არ აურჩევია. ეს ძალიან კარგი პროცესია, ეს დემოკრატიის მაჩვენებელია. საერთოდ მე კი არა საზოგადოებას ძურს ეს ხელისუფლება, რომელიც ყველა აბსოლუტურად ერთხმაში აკეთებს და ერთხმაში ვითარდება ყველაფერი.